Ithamashe FIFA Fantasy Altas Ligashi da moige gansakutrebuli prizebi. Ეწვიე FIFA-ს ოფიციალურ ვებგვერდს. Გაიარე რეგისტრაცია. Შეადგინე შენი გუნდი. Დააჭირე Relax Join Liga. Ჩაწერე Altas promo code და გაწევრიანდი ლიგაში. Მთელი მსოფლიო ჩემპიონატის განმავლობაში დააგროვე ყველაზე მაღალი ქულები. Მოხდი top 3 მონაწილეს შორის და მოიგე განსაკუთრებული პრიზები. House of Marlis ყურსასმენი, Apple Watch-ი და მთავარი პრიზი PlayStation 5. Adevne toalim soplio championats Altas-tan ertad.